Parlamentis tamjdomari საკანონმდებლო ორგანოსა და მთავრობაში შესაძლო საკადრო ცვლილებებზე საუბრობს. თუმცა დავით უსუფაშვილი კოალიციის დაშლაზე მეოცნებებს მიმართავს და ამბობს, რომ მათ იმედები უნდა გაუცროს. განცხადება საქართველოს პარლამენტის თავმჯდომარემ გაზეთ კვირის პალიტრასთვის მიცემულ ინტერვიუში გააკეთა. ციტატა სტატიიდან: კოალიციაში სერიოზული ცვლილებების წინაპირობას ვერ ხედავ. ამაზე საუბარი მხოლოდ პოლიტიკური სპეკულაციის ნაწილია. იძულებული ვარ კოალიციის დაშლაზე მეოცნებებს იმედები გავუცროა. შესაძლოა პარლამენტისა და მთავრობის შემადგენლობაში გარკვეული ცვლილებები განხორციელდეს. როგორც ცოტა ხნის წინ დეპუტატებმა პარლამენტიდან მთავრობაში გადაინაცვლეს, შესაძლოა დეპუტატებმა სხვა თანამდებობაც დაიკავონ და ასე შემდეგ. მე ჩვეულებრივ მიმდინარე პოლიტიკურ საკითხებზე ვსაუბრობ, რაც დიდ კოალიციურ ცვლილებებზე არ მიანიშნებს, ამბობს დავით უსუფაშვილი. პარლამენტის თავმჯდომარეს ცოტა ხნის წინ უმრავლესობიდან ლევან ბერძენიშვილი გამოეხმაურა. გამორიცხული ალბათ არაფერი არ არის, მაგრამ ახლა ამ წუთას კონკრეტულად მე ინფორმაცია არ მაქვს. კერძოდ რამე რო იგეგმებოდეს, ჩვენ ჯერჯერობით რაც გავაკეთეთ და რა გადანაცვლებაც იყო, ისიც საკმაოდ სერიოზული არის მოიხსენებათ და დიდი გამოწვევაა, ამიტომ ველოდებით რა წარმატება გვექნება ამ სფეროში. თუ ვინმე ჩათვლის, რომ რესპუბლიკელები კიდე არიან საჭირო, მე მგონი საზოგადოება ამას აუცილებლად გვაგრძნობინებს.